დღევანდელ დღეს მინარეთის გატარებას ამაზე არც იოცნებას არავინ რა. Როკი ეგ გაიონის ახლა აქ და მივაიქ სადაც ფიქრობენ ეგ და მაღაზიის გაკეთება. მაშინ ჩვენ ცხოვრება საკმაოდ აზრი აღარ იქნება. აი ეს მიწაწყალი მოწენილია ჩვენი წინაპრების სიცხრით, რომელიც ებრძოდა მინარეთებს, მეჩეთებს, მუსულმანებს და ასე შემდეგ. სიცხრის გამოდენას ოთახჩიტეს უნავიწყეთ აქ ბოლომდე. და არ უნდა გავატაროთ ეს, გაიგეთ ეს ქართველებო. თორე ხვალ, ხვალ ეს ცოტა სხვა რამე იქნება. მეჩეთ ეგრო დაიდგმება ჩელაში. მერე ახალ ციხეში დაიდგმება იცოდეთ. Da დამთავრდება მაგით ყველაფერი. დავანახოთ მათ რომ ჩვენ ვართ ერთიანი და არ გაუშვებთ. არ მიეცემთ იმის საშუალებას რომ იქ აიტანონ. საქართველოს ყველა უმცირესობას იცავენ. მამათმავლებს, LGBT-ს, უბედურებას და ქრისტიანებს არავინ არ იცავს. ჩვენ ვართ მიმტევებელიერი, მაგრამ როცა ჩვენ წენას ეხებიან, ჩვენმა წინაპრებმა თავი დაზდეს. თავი დაზდეს 100,000 მოწამე ყავს და უამრავი, უამრავი კიდევ. არ არის რა, ჩვენ ჩვენი დიდგორი უნდა ვიომოთ ალბათ. მოვიდა დრო, ოღონ შვიდობიანი ფორმები.